წინასაარჩევნო შეხვედრებს განაგრძობს ეკაბესელიაც ფოთში ქართული ოცნების მაჯორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ქალაქის ცენტრში შეკრებილ მოსახლეობას შეხვდა და საკუთარი წინასაარჩევნო პროგრამა წარადგინა. ძირითადად საკუთრების ხელყოფა, უწყლობა, დაგვიანებული გაზიფიკაცია და უმუშევრობა ის იყო პრობლემები, რომლებიც ქალაქის ცენტრში შეკრებილმა ადამიანებმა ჩამოთვალეს. ფოთლებს არ აქვს ზღვაზე გასასვლელი, პორტი აღარ არის ფოთის, პალიასტომზე მეთევზეები ვერ შედიან, მეზღვაურები უმუშევრად დარჩენილები, საკუთრება ხელყოფილი აჯარიმებენ და ძალიან ბევრი უკანონო სახდელი ადევთმათ. ინფრასტრუქტურა მოშლილი არ, ამდენი გაწვიმდება, ამდენი ტბები დგება სახლებში. ხალხის ასე ვთქვათ განწყობა არის ძალიან ამაღლებული, ხალხი ელოდება ცვლილებებს. ამ გადაწყვეტილებას ცვლილებების შესახებ 1 ოქტომბერს დააფიქსირებენ და განაჩენს გამოუტანენ ახალ ხელისუფლებას.